Jetzt wo das der Schwiebe dit. Hat die Sätze da Chabo wieder und Quebian. Sind nicht mehr gar nicht. Mehrere Monate sich hat ihr aus Gut Mozur da. Jetzt wo das der Schwiebe war. Hat ihr alle Parakta und Amozrauda. Mehr und Chabo Nastasi Gut Chresro hat Pizzario. Მომზადეს დასახადა თვითონ გამოისახავდა ესე წასწაულებს ყვებიან და ესე გაგიჟებული უყურებ დაასყვებიან ისე რა ქნანდა ჩვენ პიჯვას იწერენ ეფხვია და ბოლოს ჩაგვიყვანეს ივერონის მარანში და აგვიხსნეს ეს ქართველების გაკეთებული კასრები აქ იწურებოდა ღვინო და ბოლოს თქვენ საპატივცემულო თუ პირველები ვართ ვინ ჩავედით ქართველების სერ 92 წელი და თქვენ საპატივცემულოდ ხსნითო 1857 წლის არახსო ეწერა და გახსნა და ესენი აი სასწაული აი ნამდვილი სასწაული ორი კახელი იყო ისეთი მაგარი ჩვენ ახლა ყველა მონასტრიდან კენჭებს და ქვებს ვიღებდით როგორც სიწმინდის გახსოს მე ჩამოვიდან მერე დავარიგე და ესე ჩაუცრება. ესე ჩემოდნები გავტენეთ ამ კენჭებით. ესე ახლა ჩვენ გვაძავენ და ავსეს სულან უნდა თეთხოვ ეს კენჭი, ავსეს ამ ტომრებით კენჭი და მერე გაანაწილა მამაზურობა სულ ბოლოს ფული რაც მორჩა რაც გვაჩუქეს და ბოლო დღეა რა და ესენი და მოღუშულები არიან და ამაზურამა ეხა ეს დაგჭო ეს ფულიო და 200-200 დოლარი რაღაცები დაგვირიგა და იქაო რომელღაც კალაქში გავჩერდეთ და ბაზრობაზე რაღაცა ცოლშვის უყიდოთო და ეს კახელები ძახა ბიჭო მეც არ გამიკვირაკავ მამ კენჭებს ხوار წაუღებდით და ავქვებს და კენჭებს აი რაღაც ამ დაგვარი 10-ი აი საქართველოს ხო 10-ია სუ მონასტრებია სუ წაწერია და აეროპორტია რომ ახალდა აა რა კაი ადგილი ნატოკული და მიიღო ეხა ფულს სადღაც შეთხოიყავი იქით უფრო ბაგარი ადგილებია მაგა ესეც კაი ხარი მამა დანა რა უკვე მამა ერთი აი აქ დავდები ვიღაცა და ისია და არა აი და აი ხო ხარ ისეთი ბუჩქათმები აქვს ადგილს შეუყვანეს რამოდენი მეიყვანა შეუყვანეს შევიდა და ხო მონასტერი ის საყვარელია აი ეს ის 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 ის